ფრთხილად სახიფათო ადგილია გორისა და კასპის გასაყართან არსებული საზღურის აღმნიშვნელი ახალი ბანერები გაჩნდა. ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებმა ბანერები რუსული წარწერებით პატრულირების დროს აღმოაჩინეს. ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული საზღურის აღმნიშვნელი ნიშნები ცენტრალური მაგისტრალიდან დაახლოებით 1 კილომეტრის მოშორებით დადგეს. შორიახლოს ხურვალეთის მიმდებარე ოკუპაციის ხაზის შიგნით ბანერი, სადაც ერთენაზე რუსულად წერია ვნიმანი აპასნე უჩასტა, ანუ ყურადღება სახიფათო მონაკვეთი. აქ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ ამ ეტაპზე, რას უნდა ნიშნავდეს და რატომ არის სახიფათო მონაკვეთი, თუმცა ერთ-ერთი ვერსიით მიმდებარე ტერიტორია შესაძლოა დანაღმულია. ეს, როგორც ჩვენ ვიცით, ხელისუფლებისთვის უცნობი ბანერი იყო. მათ არ იცოდნენ ამ ბანერის შესახებ და ჩვენ ვითხოვთ, რომ ეს ბანერი განიხილოს სასწრაფოდ IPRM-ის შეხვედრის ფორმატში, ვინაიდან შესაძლოა, როგორც ჩვენ ვამოთ, ეს იყოს ტერიტორია დანაღმული და წარმოადგენდეს ადგილობრივი მოსახლეობისთვის საფრთხეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში ცხოვრების ეშინიათ და მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილებისაგან თავს იკავებენ. მოსახლეობა ვერ ახერხებს თავისუფლად გადაადგილებას. შეშინებულია მოსახლეობა, იმიტომ რომ გაჩნდა ბევრი შიშის ზონა, ზოგადად მოგეხსენებათ, იტაცებენ ხალხს, თვითონ გადმოდიან რუსები ოკუპაციის ხაზზე და ჩვენ კონტროლირებად ტერიტორიაზე და გადაყავთ ქართული მოსახლეობა. აქედან გამომდინარე შეშინებულია თვითონაც მოსახლეობა და ვერ ბედავენ ზოგადად ახლოს მისვლას. ვერც ნაკვეთებში, სავარაუდოდ ვერ ამუშავებენ ვერაც ნაკვეთებს, შიშიათ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ადასტურებს საოკუპაციო რეჟიმის მიერ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხურვალეთის მიმდებარედ ოკუპირებული ტერიტორიის სიღრმეში ეგრეთ წოდებული გამაფრთხილებელი ბანერის აღმართვის ფაქტს. 2008 წლიდან რუსეთის საოკუპაციო ძალები ოკუპირებულ ტერიტორიაზე ახორციელებენ უკანონო აქტივობებს, მათ შორის უკანონო ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციას, სამხედრო ინფრასტრუქტურის უკანონოდ მოწყობას და ასე შემდეგ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აფიქსირებს საოკუპაციო ძალების მიერ განხორციელებულ დესტრუქციულ ქმედებებს. თითოეულ მათგანზე აქტიურდება ცხელი ხაზი და ინფორმაცია რეალურ დროში მიეწოდება საქართველოში ევროკავშირის სამკვირვებლო მისიას. მსგავსი უკანონო აქტივობები ასევე განიხილება ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ფარგლებში. საოკუპაციო ძალების უკანონო აქტივობები აზიანებს ადგილზე არსებულ უსაფრთხოების გარემოს და ართულებს ადგილობრივი მოსახლეობის ყოველდღიურ ყოფას. აღნიშნულზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას, აღნიშნულია უსაფრთხოების სამსახურის განცხადებაში.